ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე წლის მეორე კვარტლის საპრივატიზაციო გეგმა 100.3% შეასრულა. ინფორმაციას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო აფრთხილებს. 2024 წლის პირველ ნახევარში თბილისის და ბათუმის აეროპორტების დატვირთვა გაიზარდა. თბილისის და ბათუმის აეროპორტებში მგზავრთა კარდი როგორც გასულ წელთან შედარებით, ასევე პანდემიურ 2019 წლის 6-თვის მაჩვენებელთან შედარებით გაზრდილია. დაინტერესებული ფერმერებისთვის ხელმისაწვდომია მე-12 ეტაპზე იჯარით გასაცემის საძოვრის კატეგორიის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების მონაცემები. ინფორმაცია სამინისტრო აფცელებს. იჯარის აღების მსურველთა განაცხადების მიღება 5 ივლისს დაიწყო და 9 აგვისტომდე გაგრძელდება. აბასთუმანიში გაწვის ავტომობილებისთვის ჩაიკეტება. ამას მოიცავს კურორტის განვითარების კონცეფცია, რომელზეც ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს. აღნიშნულისთვის დღეს გამოცხადდა 3 მილიონი დოლარის ღირებულების ტენდერი, რომელიც აბასთუმანში ელექტრომობილების 100 დამტენის მოწყობას ითვალისწინებს. მოგესალმებით, საქმიანი საღამოა გადაცემა, რომელშიც ბიზნესზე და ეკონომიკაზე ვსაუბრებთ. ჩვენი ამ გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. გაერთიანებული სამეფო უდიდესი პოლიტიკური ცვლილების წინაშე დგას. ქვეყანაში ჩატარებულ არჩევნებში ლეიბორისტულმა პარტიამ გაიმარჯვა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი კირ სტარმერი გახდა, რომელიც 61 წლის იურისტი და პოლიტიკოსია. ლეიბორისტული პარტიის გამარჯვების საკითხს დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე გამოეხმაურა, რომელმაც სტარმერს და მის გუნდს გამარჯვება მიულოცა. კირ სტარმერს დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას ვულოცავ. წარმატებას ვუსურებ მას პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე და გამოვთქვამ თანამშრომლობის მზაობას მის მთავრობასთან, რათა კიდევ უფრო გაძლიერდეს ნაყოფიერი პარტნიორობა საქართველოსა და გაერთიანებულ სამეფოს შორის. გასულ კვირას საქართველოსა და არაბეთის გაერთიანებულ საამიროებს შორის ყოვლისმომცველი ეკონომიკური პარტნიორობის შესახებ შეთანხმება ამოქმედდა, რომელსაც საქართველოში თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ახალი თაობის შეთანხმებას უწოდებენ. ამ დოკუმენტის ამოქმედებით საქართველოსა და არაბეთის გაერთიანებულ საამიროებს შორის ურთიერთობებში ახალი და მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება, რადგან ამიერიდან არაბთა გაერთიანებული საამიროების ბაზარი რიგი ქართული საექსპორტო პროდუქტებისთვის გაიხსნა. თუმცა, თვითონ არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან დადებული შეთანხმების შედეგებს დავაკვირდებით, რასაც ცხადიათ რუსი შედება, ნახოთ თუ როგორი ეკონომიკური ერთიერთობა არსებობს და ამ ორ სახელმწიფოს შორის ამ დრომდე, როგორც ინვესტიციებისა და ტურიზმის, ასევე საგარეო ვაჭრობის მიმართულებით. არაბთა გაერთიანებული საამიროებისთვის საქართველოს საინვესტიციო საინტერესო ადგილად 2005 წლიდან იქცა, რადგან სწორედ ამ დროს შემოვიდა ამ ქვეყნიდან პირველი ინვესტიცია. არაბ ინვესტორები საქართველოსი დაინტერესდნენ და 3 წელიწადში FDI-ის მაჩვენებლებმა პიკს მიაღწია, როცა ქვეყანაში 305.5 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. მას შემდეგ ფულადი ნაკადები არაერთგვაროვან ტენდენციას ინარჩუნებს, ხოლო გასულ წელს არაბმა ინვესტორებმა საქართველოში მხოლოდ 36 მილიონი დოლარი ჩადეს. საქართველოს და საამიროების ვაჭრობის ისტორიას რომ გადავხედოთ, არაერთგვაროვანი განვითარების დინამიკას დავინახავთ, რადგან ბრუნვა ზოგჯერ იზრდება, ზოგჯერ კი მცირდება. სავაჭრო ბრუნვის ერთ-ერთი მაქსიმუმი 2013 წელს დაფიქსირდა, როცა იმპორტ-ექსპორტმა 192 მილიონი დოლარი შეადგინა. მას შემდეგ ბრუნვის მაჩვენებელი 2017 წლამდე იკლებდა, რასაც ორწლიანი ზრდა მოჰყვა, მაგრამ პანდემიის დროს ის მინიმუმამდე შემცირდა. მას შემდეგ ბრუნვა მკვეთრად გაიზარდა და გასულ წელს ისტორიული მაჩვენებელიც დაფიქსირდა, რამაც 88 მილიონი შეადგინა. ვაჭრობის სტატისტიკაში ექსპორტი ტრადიციულად მცირე ადგილს იკავებს. გასულ წელს არაბთა გაერთიანებულ საამიროებში განხორციელებულმა ექსპორტმა 53 მილიონ 854 000 დოლარი შეადგინა, რა დროსაც იქ ყველაზე დიდი ღირებულებით მსუბუქი ავტომობილები გავყიდეთ. ამ შემთხვევაში საუბარია 17 მილიონ 600 000 დოლარის საქონელზე. მეორე ადგილს 5 მილიონიანი ექსპორტით სპილენძის მადანი იკავებს. მესამეზე კი საწვავს ხედავთ, რაც ნიშნავს, რომ ნავთობით დაჯილდოებული ეს ქვეყანა საწვავის სხვა წყაროებისგანაც იგულობს. საექსპორტო პროდუქტების ჩამონათვალში ასევე ხედავთ თამბაქოს, დასამზადებელ მოწყობილობებს და აგრეთვე ტრაქტორებს.
განსხვავებული ვითარება იმპორტის კუთხით, რომელმაც გასულ წელს 384 მილიონი დოლარი შეადგინა. ამ პერიოდში ყველაზე დიდი ღირებულებით საამიროებიდან სმარტფონები შემოვიდა, რაზედაც 195 მილიონი დოლარი დაიხარჯა. ამ ქვეყანაში ბიზნესის წახალისებაზე ორიენტირებული კანონმდებლობა მოქმედებს, რის გამოც ბევრ ქვეყანასთან ის ფაქტობრივად უტარიფოდ ვაჭრობს. ამგვარად დუბაი ელექტრონიკის რეგიონულ ხაბად იქცა. ბოლო წლებში არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან ტურიზმი დადებითი დინამიკით ხასიათდება. გასულ წელს ამ ქვეყნიდან საქართველოში 15,626 ვიზიტი განხორციელდა, რაც 2022 წლის მაჩვენებელს 19%, 2019 წლის მაჩვენებელს კი 59% აღემატება. ანუ არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან ტურიზმი სრულად აღდგა. თუმცა ტურიზმის სტატისტიკას კვარტალურ ჭრილში თუ გადავხედავთ, დავინახავთ, რომ პირველ სამ თვეში ქვეყანაში საამიროებიდან 2618 ვიზიტი განხორციელდა, რაც გასული წლის პირველ კვარტალს თითქმის 6% ჩამორჩება, მაგრამ 2019 წლის იანვარ-მარტის მაჩვენებელს 13% აჭარბებს. საქართველოს აეროპორტებში დატვირთვა გაიზარდა, თანაც ისევ, რომ პანდემიის შემდეგ მაჩვენებელი სრულად აღდგა. როგორც სტავ ჯორჯიაში აცხადებენ, იანვარ-ივნისში ჯამურმა მგზავრთნაკადმა 36% იმატა, ხოლო აეროპორტებმა 2,459,000-ზე მეტი მგზავრი გაატარეს, როცა 2023 წელს ეს მაჩვენებელი სულ რაღაც 1,802,000 იყო. თბილისის აეროპორტის მგზავრთნაკადი წლიურად 36%-ით გაიზარდა. აღინიშნოს, რომ 2024 წლის ივლისში ნაკადმა წლიურად 42% იმატა. სარდამაღალია ბათუმის აეროპორტის შემთხვევაშიც, რომელიც წლის პირველ 6 თვეში 325,000-მდე მგზავრს მოემსახურა, ანუ 41% მეც ვიდრე ერთი წლით ადრე და 25% უფრო მეც ვიდრე პანდემიამდელ 2019 წელს. ივნისის მაჩვენებლებით ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრნაკადი წლიურად 44% გაიზარდა. აჭარაში, გურიასა და სამეგრელო ზემოსვანეთში გზების მასშტაბური მშენებლობა რეაბილიტაცია იწყება, რისთვისაც საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 80 მილიონი ლარის ტენდერი გამოაცხადა. კონკრეტულად რომელი გზების განახლება სურს სახელმწიფო სატენდერო განაცხადში დაკონკრეტებული არ არის, მაგრამ კომპანია, რომელიც მთავრობისგან კონტრაქტს მიიღებს, ვალდებული იქნება საგზაო სამუშაოები ერთმანეთის პარალელურად 5 სხვადასხვა ლოკაციაზე აწარმოოს. სენტერის დეტალი ისაა, რომ პროექტი სავარაუდო ღირებულების წინასწარ დადგენილი მაჩვენებლის მიუხედავად სამინისტრო ვალდებულებას არიღებს, რომ ეს თანხა სრულად იქნება ათვისებული. სატენდერო პირობების თანახმად, მომწოდებელმა კომპანიამ სამუშაოები არანაკლებ 3 ბეტონის დამგები აპარატით, 7 ექსკავატორით, 6 სატკეპტით, 25 თვითმცლელით, ბეტონის საფრეზი 2 აპარატით, 3 ავტოამწითა და არანაკლებ 5 ავტოგრეიდერით უნდა აწარმოოს. საქართველოს საპენსიო სააგენტოს მართვაში მყოფი აქტივების მოცულობამ 5,200,000,000 დოლარი შეადგინა, ხოლო ამონაგები, რომელიც ივნისის მდგომარეობით დაფიქსირდა, 1,200,000,000 ლარია. ყველაზე დიდი ამონაგები, კერძოდ 15-16% დინამიკურ პორტფელში ფიქსირდება, რომელსაც 13%-იანი ამონაგებით დაბალანსებული პორტფელი მოყვება. ყველაზე დაბალი, მაგრამ მაინც საკმაოდ პოზიტიური ფინანსური ამონაგები კი კონსერვატიულ პორტფელში ფიქსირდება, სადაც ის 11-12%-ის ტოლია. მაისის ბოლო მონაცემებით საპენსიო სისტემაში საქართველოს 1,519,000 მოქალაქე მონაწილეობს, რომლებიც ამ ფონდში საკუთარი ანაზღაურების 2%-ს რიცხავენ. ამ თანხას დასაქმებულის მიერ დამატებით 2% ემატება, რომელსაც 2%-ს სახელმწიფო ზევიდან ამატებს. ამგვარად საპენსიო ფონდში ყოველ თვე მოქალაქეთა ყოველთვიური ანაზღაურების 6%-ის ტოლი თანხა ერიცხება. ამ დროისათვის აგროვებითი პენსიით 10,500-მდე მოქალაქემ უკვე ისარგებლა, რომლებზედაც სახელმწიფო ამ 35,300,000 ლარის პენსია გასცა. როგორც იცით, დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებები შევიდა, რომლითაც საპენსიო აქტივების მართვაში გარე აქტივების მართველი კომპანიების ჩართულობა შეიზღუდა. ანუ საპენსიო ფონდის მონაწილეებს აღარ ექნებათ შესაძლებლობა თავად აერჩიონ მათი დანაზოგის განკარგავი აქტივების მართველი, როდესაც კანონის მოქმედი ვერსიით 2025 წლის 1 იანვრიდან ეს შესაძლებლობა არსებობდა. კანონის ამ ვერსიას BMG-სთან საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცერი გოგა მელიქიძე გამოეხმაურა, რომელმაც აღნიშნა, რომ არჩევანის თავისუფლება კონკურენციას გააღვივებდა.
ზოგადად კარგი იქნებოდა მეტი კონკურენცია, ეთქვარეს მე ხო მაგას, იმიტომ რომ მეტი კონკურენცია მოგვიტანდა უფრო განვითარებას აქტივის მართვის ინდუსტრიის ასე შემდეგ ასე შემდეგ. Და ჩემი აზრით, ეს ხო ჩემი სუბიექტური აზრია, რაღაც მომენტში როცა ალბათ უფრო ბაზარი, ანუ აქტივის მართვის ინდუსტრია ბაზარი ხო, რაღაც დონეზე უფრო შეიძლება განვითარებული იყოს სამომავლოდ დარწმუნებული ვარ რაღაც მომენტში მოხდება ამ საკითხზე დაბრუნება, რომ ეს უფრო მეტი კონკურენცია შეიქმნას ბაზარზე. ჩვენი საკითხი ნაკლებად არის, როგორც ეს ხო საინვესტიციო სამსახურის და საინვესტიციო საბჭოსი ხო, ანუ ჩვენი ამბავი არ რაცაქამდე ვაკეთებთ, იგივე გაგრძელდება. ისაც შემიძლია თქვა, რომ ეს რო გარე აქტივის მართულები რო ბაზარზე გამოჩენილი იყვნენ, ჩვენ ლიკვიდურობა კიდევ უფრო მეტად დაგვეგეგმა და ეს ნაწილი ესე ვთქვათ გვინთავისუფლდება. თუმცა კიდევ ერთხელ ეს ძალიან ჩვენი კონტექსტია. თუმცა ზოგადად ესე ვთქვათ ბაზრისთვის ხო, მონაწილის გამოსახედიდან და ეკონომიკისთვის და ესე ვთქვათ ეკონომიკი, ანუ აქტივის მართვის ინდუსტრიის გასავითარებლად, კი იმედი კონკურენცია უფრო კარგი იქნებოდა. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში პარლამენტის მიერ დამტკიცებულ, მაგრამ პრეზიდენტის მიერ ჯერ ხელმოუწერელ ცვლილებებს უარყოფითად აფასებენ კერძო სექტორში. აი ესეთის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი მიიჩნევს, რომ იმ პირობებში, როდესაც სააგენტოს მართველობითი საბჭოს წევრების დანიშვნის უფლებამოსილება პარლამენტიდან პრემიერზე გადადის, ხოლო გარე აქტივების მართველი კომპანიების ჩართულობა იზღუდება, საინვესტიციო მანდატის გაზრდა გარკვეულ რისკებს უკავშირდება. დავით კეჟელავას შეფასებით, კანონი უფრო კაფიო უნდა იყოს და ნათლად ჩანდეს, თუ რა ტიპის მსხვილ საინვესტიციო პროექტებში შეიძლება ჩაიდოს საპენსიო დანაზოგები. მთავარი რისკი ის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს ცალსახად განმარტებული, რას მოიაზრებს სხვა აქტივები, და როცა არ გვაქვს ცალსახად განმარტებული, შეიძლება აქ ძალიან დიდი სპექტრი იყოს სხვადასხვა ტიპის კომპონენტებისა, რაშიც შეიძლება მოხდეს ინვესტირება. და აქედან ზოგიერთი მათგანი შეიძლება იყოს სარისკო. და იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად საბჭოს ფორმირებაში ეს დიდი არის როლი, მათ შორის პრემიერ-მინისტრის და მთავრობის, და იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანებს არ ექნებათ საშუალება, რომ გაიტანონ და რაღაც ინვესტირებისთვის კერძო კომპანიებთან ითანამშრომლონ, ყოველთვის ჩნდება აქვს საზოგადოებას იმის განცდა, რომ შეიძლება ამ სხვა აქტივებში, ისეთი ტიპის აქტივებში მოხდეს ინვესტირება, რომელიც შედარებით სარისკო იქნება ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის, და ამასთანავე შეიძლება რაღაც რისკები ჩნდებოდეს კორუფციისაც ამ კუთხით. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებებს ის ქართველი ეკონომისტებიც ეხმიანებიან, რომელთაც PMC კვლევითი ცენტრის ეკონომიკური კლიმატის მეორე კვარტალის გამოკითხვაში მიიღეს მონაწილეობა. ცვლილებებს შორის ყველაზე ნეგატიურად ეკონომისტების საბჭოს დაკომპლექტებაში მთავრობის გაზრდილ როლს ასახელებენ. ნეგატიურად ან ძალიან ნეგატიურად ამ ცვლილების მიმართ ეკონომისტთა 77% არის განწყობილი. კიდევ ერთი ცვლილება, რომელსაც ეკონომისტები უარყოფითად აფასებენ, საინვესტიციო საბჭოს ცვლილებაა, რასაც ეკონომისტთა 73% იზიარებს. ჩვენ დამისა ყველაზე დადებითად ქართველი ეკონომისტები სხვა აქტივებში ინვესტირების ლიმიტის გაზრდას მიიჩნევენ. დრო გადავიდეთ საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე. მოგეხსენებათ, გამრილი სავაჭრო სესია ერთგვარად ამერიკული საფონდო ბირჟისათვის დაპაუზებული იყო, რადგანაც 4 ივლისი იყო, ანუ ამერიკაში ბირჟაზე უფრო მნიშვნელოვან მოვლენას აღნიშნავდნენ. ეს არის რა თქმა უნდა ამერიკის დამოუკიდებლობის დღე, რა დროსაც უოლ სტრიტის საფონდო ბირჟაზე სავაჭრო სესია არ შემდგარა, თუმცა დღევანდელი სავაჭრო სესია გაიხსნა და იგი საკმაოდ პოზიტიურადაც მიმდინარეობს. მინდა გითხრათ, დაზრდილი არის ძირითადი ინდექსების ღირებულება, S&P 500 შემთხვევაში მატება გვაქვს 0.35%, Dow Jones-ი მართალია დიდად და შესულა, მაგრამ Nasdaq-ს აქვს ფენომენალური შედეგები, დამატებით 0.82%-იანი ზრდა. მოკლედ, ტექნოლოგიური კომპანიები შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავიანთ შედეგებს კიდევ უფრო მეტად აუმჯობესებენ, რაც იმაში გამოიხატება, რომ Nasdaq-ის კომპოზიტორ ინდექსი ამჟამად იმყოფება ისტორიულ მაქსიმუმზე, ანუ ამერიკული ტექნოლოგიური კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია ასეთი მაღალი ისტორიის განმავლობაში არასოდეს ყოფილა. ამერიკიდან ვინაცვლებთ ევროპასა და აზიაში, სადაც ვითარება გვაქვს ცოტა არ იყოს და საპირისპირო. 600 უმსხვილეს კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია ევროკავშირის მასშტაბით 0.19%-ით არის შემცირებული. შანხაის კომპოზიტური ინდექსის შემთხვევაში კორექცია გვაქვს 0.26%, ხოლო ნიკეის ინდექსის ღირებულება დღის განმავლობაში თითქმის არ შეცვლა, მაგრამ გამრილი კვირის განმავლობაში იაპონურმა ინდექსმა მოიმატა დაახლოებით 3%-ით და ამჟამად უკვე იაპონია თავის ისტორიულ მაქსიმუმს უახლოვდება. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იმ ყველაფრის ფონზე, რომ ინვესტიციები ჩინეთიდან გამოდის და ეტაპობრივად იაპონიის ეკონომიკაში გადადის, ამ ყველაფერს კი რა თქმა უნდა ყველაზე მკაფიოდ სწორედ საფონდო ბირჟაზე ვხედავთ.
ენერგეტიკულ ბირჟაზე მინაცვლებს, სადაც მატება გრძელდება 3% დამატებით არის გაძურებული ნავთობი, ბრენდის ფასი აღწევს 87.5 დოლარს და ბრუტის ფასი კი 84 დოლარის ფარგლებში მერყეობს. მოიმატა განვლილი კვირის განმავლობაში რუსულმა ნავთობმაც 81 დოლარზე მეტად ივაჭრება ბარელი ურალი, როგორც ხედავთ, ერთ თვეში ეს არის 29%-ით გაზრდილი მაჩვენებელი, ხოლო ერთწლიან პერიოდში მატება შეადგენს დაახლოებით 36.5%-ს. საპირწონედ ამისა შემცირებული გვაქვს ბუნებრივი აირის ღირებულება და მეგავატი საათი ენერგიის ფასი ევროკავშირის მასშტაბით შეადგენს, როგორც თავად ხედავთ, 33 ევროს. დრო ოქროზეც გადავინაცვლოთ, მისი ფასი არის მომატებული 1%-ზე მეტით, უნცია მეტალის ღირებულება, როგორც ხედავთ, შეადგენს 2385 დოლარს. ერთ კვირაში მატება 2.5-ია, ხოლო ერთწლიან პერიოდში თითქმის 25% ვერცხლის მიმართებით ჩართო და ზრდა შეადგენს 38%. კრიპტოინდუსტრიაზე ვინაცვლებთ, რომელსაც ახალბილო შედეგები არ აქვს, წლის განმავლობაში იყო ვარდნა, თანაც მკვეთრი 3.34%-ის ფარგლებში. ინდუსტრიის საერთო შეფასება შეადგენს დაახლოებით 2 ტრილიონ დოლარს. ბიტკოინის ფასი 56.300-ია, ეთერიუმი კი დაახლოებით 2900 დოლარად ივაჭრება, კლება 3-5%-ის ფარგლებშია, თუმცა ერთკვირიან პერიოდში ვითარება კიდევ უფრო უარესია და ვარდნა ეთერიუმთან მიმართებით მაგალითად შეადგენს 12%-ს, რომლის კაპიტალიზაციაც, როგორც ხედავთ, 357 მილიარდ დოლარამდე არის შემცირებული, ხოლო ბიტკოინის შემთხვევაში საბაზრო შეფასება არის 1 ტრილიონ 11 მილიარდი დოლარი. აქვე ქართულ ეროვნულ ვალუტაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელსაც ძალიან კარგი დღე ჰქონდა, დოლართან მიმართებით იყო მკვეთრი გამყარება და კურსმა შეადგინა 2.76. ევროს გასწვრივ კურსი 2.98-ია, ხოლო სტერლინგის გასწვრივ კურსი 3.53 შეადგენს და ბოლოს შევხედოთ ქართულ კომპანიებსაც, რომლებიც მიმდინარე კვირის სავაჭრო სესიაზე ძალიან პოზიტიური შედეგებით ხურავენ. საქართველოს ბანკის ჯგუფის შემთხვევაში დღის განმავლობაში აქციების ღირებულება 3.22%-ით გაიზარდა. საქართველოს კაპიტალმა 0.17%-ით იმატა, ხოლო TBC-ის შემთხვევაში ზრდა არის დაახლოებით 3%, და როგორც ხედავთ, ჩარტი ნელ-ნელა ეტაპობრივად უახლოვდება გამოსწორების გზას. და იმედი ვიქონიოთ, რომ ეს ტენდენცია მომავალშიც აი ესე გაგრძელდება და ქართული კომპანიები დაუბრუნდებიან იმ ნიშნულს, სადაც ისინი რეალურად იმსახურებდნენ, რომ იყვნენ თავიანთი ფინანსური შედეგებიდან გამომდინარე. მოკლედ, აი ესეთი ვითარება გვაქვს პარასკევის მიწურულ საფონდო ბირჟებზე, ჩვენ კი საქმეს აღამოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგზელებთ. რა კიღა დღეს პარასკევია, გადავწყვიტეთ, რომ შევაჯამოთ მიმდინარე კვირა, რომელიც მეტად დატვირთული იყო სხვადასხვა ტიპის სიახლეებით, იქნება ეს ეკონომიკური თუ ბიზნეს სიახლეები. შესაბამისად, BMG-ს მთავარი რედაქტორის მოადგილე შოთა ტყეშელაშვილი შემოგვერთება რამდენიმე წუთში და სწორედ ის მოგვიყვება მთავარი ეკონომიკური მოვლენების შესახებ, რომლებიც საქართველოს გადახდა მიმდინარე კვირაში. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მოვლენა, რომლის პასუხიც დღეს გავიგეთ მსოფლიო, ეს უკავშირდება დიდი ბრიტანეთის არჩევნებს, სადაც 14-წლიანი პაუზის შემდეგ პირველად გაიმარჯვა ლეიბორისტულმა პარტიამ. დღეს მოგიყვებით ამ მნიშვნელოვანი არჩევნების შედეგების შესახებ და ასევე მოგიყვებით ახალი პრემიერ-მინისტრის სტარმერის ასავალ-დასავალ ისტორიას. გაერთიანებული სამეფოს გარდა სიახლეები არის სხვა ქვეყნებშიც, მათ შორის ევროკავშირში, სადაც ევროპული საბჭოს წევრობის 6 თვის განმავლობაში ხელმძღვანელი იქნება სწორედ უნგრელი პრემიერ-მინისტრი, რომელიც დღეს შევიდა ოფიციალური ვიზიტით და შეხვდა ვლადიმირ პუტინს. მოკლედ, მოგიყვებით ამ ვიზიტის შესახებ და გეტყვით ძალიან ბევრ სხვა სიახლეს გლობალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით, მაგრამ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ გადაცემა ქართული ბიზნესის სიახლეებით. 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოს IT სექტორის შემოსავალი შემცირდა. როგორც ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკიდან ვიგებთ, წლის პირველ სამთვეში IT სექტორის საგარეო შემოსავალმა 157 მილიონ 600 000 დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 27%-ით, ანუ 54 მილიონი დოლარით ნაკლებია. თუმცა გასული წელი, როგორც ცნობილია, რეკორდული იყო, რადგან ამ პერიოდში კომპანიებმა ექსპორტზე 784 მილიონი დოლარის სერვისები გაიტანეს, ასე რომ კლება გარკვეულწილად საბაზო ეფექტით აიხსნება. თავის დროზე IT სექტორის შემოსავლების ზრდა მიგრაციულ ეფექტთან იყო დაკავშირებული, რადგან საქართველოში დროებით საცხოვრებლად ათასობით რუსი, უკრაინელი და ბელარუსი სპეციალისტი გადმოვიდა, ხოლო მათი საქმიანობა საქართველოდან მიწოდებულ IT სერვისებად ითვლება. ეს ტენდენცია სტატისტიკაზეც აისახა. 2021 წლის ბოლოს ინფორმაციისა და კომუნიკაციების სექტორში 30.600 ადამიანი იყო დასაქმებული, 2022 წელს თანამშრომელთა რაოდენობა 19.000 შეადგინა. 2023 წლის ბოლოს კი სექტორი 47.000 ადამიანს ასაქმებდა. თუმცა 2024 წლის პირველ კვარტალში დასაქმებულთა რაოდენობა მცირედ შემცირდა. შესაბამისად, თუ საქართველოდან ამ სფეროში დასაქმებულთა მიგრაცია მოხდება, მაშინ IT სექტორის შემოსავალიც გარკვეულწილად შემცირდება.
IT სექტორში დაფიქსირებული კლების დინამიკა BMG-სთან საქართველოს ICT ასოციაციის თავმჯდომარემ შეაფასა. როგორც თორნიკე სულაბერიძემ საქმიან დილაში განაცხადა, სექტორის მიერ დაფიქსირებული კლება საქართველოდან ადამიანური კაპიტალის გადინებას უკავშირდება, რაც თავის წილ ის ბიუროკრატიული სირთულეები განაპირობებს, რომელთაც უცხოელი სპეციალისტები საქართველოში აწყლებიან. 2022 წელს როდესაც დაიწყეს კომპანიამ რელოკაცია 2023 ეს თქვა პიკს მიაღწია. კი, პიკს მიაღწია. სამწუხაროდ დღეს ჩვენ და ჩვენი კომპანიის წევრები აღნიშნავენ, რომ საკმაოდ ბევრი მათი რელოკანტი მიგრანტი მიდის და ტოვებს საქართველოს. ამას რამოდენიმე მიზეზი გააჩნია. ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი მიზეზი არის ეს ბინადრობის უფლების რთულად მოპოვება. სწორედ ამიტომ არსებობენ ქვეყნები, ევროპული ქვეყნები, მათ შორის იგივე პორტუგალია, ესტონეთი, ლატვია, რომლებიც ეგრეთ წოდებულ IT ვიზას თავაზობენ და იზიდავენ ამ ტალანტს. სამწუხაროდ ჩვენ ყოველდღურად კარგავთ და ის მაჩვენებელს, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ 2023 წელს 57000-მდე ადამიანი იყო და უკვე პირველ კვარტალში 1000 ადამიანმა დატოვა საქართველო საკმაოდ სამწუხაროა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი შანსი, ჩვენ გაგვიჩნდა შესაძლებლობა, რომ ეს ტალანტი მოგვეზიდა და უნდა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ტალანტი შევინარჩუნოთ ამ ქვეყანაში. თავად ის ფაქტი, რომ ბოლო წლებში საქართველო ერთგვარ რეგიონულ IT ჰაბად იქცა, მიგვანიშნებს, რომ ჩვენს ქვეყანას ამ მიმართულებით ზრდის დიდი პოტენციალი აქვს. ასე ფიქრობენ თავად სექტორის წარმომადგენლებიც, რომელთა შორისაა საქართველოს ICT ასოციაციის თავმჯდომარე. თორნიკე სულაბერიძის შეფასებით, მნიშვნელოვანია ქვეყანაში ტექნოლოგიური ინდუსტრია განვითარდეს, რაშიც დიდ როლს განათლება ასრულებს. ისე რომ თქვით, სექტორის წახალისება რიგის საკანონმდებლო ინიციატივებითაც შეიძლება. იმისათვის, რომ ჩვენ გავხდეთ და გავხადოთ ეს სექტორი მდგრადი საქართველოში, აუცილებელია იმ ნიშის პოვნა და იმ გამორჩევა დაუშვათ სხვა რეგიონულ ქვეყნებიდან, რომელიც მისცემს საქართველოს უპირატესობას, კონკურენტულ უპირატესობას სხვა ქვეყნებთან შედარებით. ამისათვის საჭიროა, რომ თვითონ ტექნოლოგიური ეკოსისტემა განვითარდეს, არა მხოლოდ რაღაც IT მიმართულებით, არამედ სტარტაპ ეკოსისტემა და ასე შემდეგ. და საჭიროა, რომ ნელ-ნელა იგივე აუტსორსინგიდან გადავიდეთ პროდუქტის შექმნისკენ. ეს აუცილებელია, რომ სექტორი განვითარდეს, საჭიროა პირველი იუნიკორნიც რომ გაჩნდეს საქართველოში და ეს, ასე ვთქვათ, გავრცელდება მთლიან სექტორზე. სახელმწიფო საკუთრებაში არსებულმა ორმა თფოსადგურმა, გარდაბანი 1-მა და გარდაბანი 2-მა, 2023 წლის ფინანსური ანგარიშები გამოაქვეყნეს. როგორც დოკუმენტებიდან შევიტყვეთ, სადგურებმა გასულ წელს 2.4 მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავეს, რითაც ქვეყნის მთლიანი მოხმარების 16% დააკმაყოფილეს. თავადაც მაჩვენებელი წლიურად 4%-ით გაიზარდა, მაგრამ ტარიფების ცვლილების გამო კომპანიების შემოსავალმა 11%-ით იკლოდა, 324 მილიონი ლარი შეადგინა. შემოსავალთან ერთად 32%-ით იკლო წმინდა მოგებამაც, რომელმაც 91 მილიონი ლარი შეადგინა. თავსადგური გარდაბანი 1-2015 წელს გაიხსნა და მისი დაგეგმილი სიმძლავრე 230 მეგავატ-საათია. თავსადგურის პროექტში საპარტნიორო ფონდმა და ნავთობისა და გაზის კორპორაციამ 230 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელეს, ხოლო მშენებლობა თურქულმა ჩალიკ ენერჯიმ განახორციელა. ელექტროენერგიის გახსენებაზე საინტერესო რეიტინგ შემოგთავაზებთ, რომელიც ყველაზე დიდი ენერგოდანახარჯების მქონე კომპანიებს აერთიანებს. მიმდინარე წლის პირველ 5 თვეში ქვეყანამ 6 მილიარდ 100 მილიონი კილოვატ-საათი ენერგია მოიხმარა. ტრადიციულად საქართველოში ყველაზე მეტ ელექტროენერგიას საყოფაცხოვრებო სექტორი მოიხმარს, როცა მსხვილი პირდაპირი შემსყიდველებისა და მრეწველობაში ჩართული კომპანიების მოხმარება 1 მილიარდ 200 მილიონ კილოვატ-საათს შეადგენს. სტატისტიკის თანახმად, მსხვილ მოხმარებლებს შორის პირველ ადგილს ჯორჯიან მანგანეზი იკავებს, რომელმაც 388 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. მეორე ადგილს 111 მილიონი კილოვატ-საათიანი მოხმარებით რუსთავის აზოტი დასჯერდა. მესამეზე კი GVP მოხდა, რომელმაც საანგარიშო პერიოდში 80 მილიონ კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. ამ რეიტინგის ხუთეულში ასევე ვხვდებით Heidelberg Cement და საქართველოს რკინიგზას.
Abastumani, როგორც ცნობილია, შიდაწვის ძრავის მქონე ავტომობილებისთვის ჩაიკეტება, რადგან სწორედ ამას მოიცავს კურორტის განვითარების კონცეფცია, რომელზედაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო მუშაობს. ამისთვის მისაღწევად დღეს 3 მილიონიანი ტენდერი გამოცხადდა, რომელიც აბასთუმანში 100 ელექტროდამტენის მოწყობას ითვალისწინებს. 91 დამტენი აბასთუმნის ცენტრალურ პარკინგზე მოეწყობა, ხოლო დანარჩენი 19 დამტენი უშუალოდ დაბა აბასთუმნის ტერიტორიაზე. პროექტის თანახმად, მოქალაქეები შიდაწვის ძრავის მქონე ავტომობილებს აბასთუმნის 738 ადგილიან ცენტრალურ პარკინგზე დატოვებენ, ხოლო აბასთუმანში მხოლოდ ელექტრომობილები იმოძრავებენ. დაბა აბასთუმანი, როგორც ისეთ, ტურისტული კურორტია, რომელიც ადიგენის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. აბასთუმანში ელექტრომობილების ზონის შექმნის იდეა ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის, რომელმაც ინვესტიციის შესახებ 2018 წელს განაცხადა. ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე წლის მეორე კვარტალის საპრივატიზაციო გეგმა გადაჭარბებით, კერძოდ 10.3% შეასრულა. მინისტრის პირველი მოადგილის ნინო ენუქიძის განცხადებით, პრივატიზაციის კამპანიის ფარგლებში 506 ელექტრონული აუქციონი გაიმართა, რომელთა შედეგად სააგენტომ სახელმწიფო ბიუჯეტში 37 მილიონ 103.000 ლარამდე თანხა შეიტანა. წარმატებული პრივატიზაციის შედეგად ეკონომიკის სამინისტრო მიმდინარე წლის პირველ და მეორე კვარტალში ჯამში 152 მილიონ ლარზე მეტი თანხის მობილიზება შეძლო, ხოლო 6 თვის პრივატიზაციის გეგმით გათვალისწინებული 73 მილიონის ნაცვლად სახელმწიფო 97 მილიონ ლარზე მეტი შეიტანა სახელმწიფო ბიუჯეტში, რითაც 6 თვის გეგმა 133% შეასრულა. ქართულ ბიზნესზე, სოფლის მეურნეობაზე და ამ სექტორში ინვესტირებაზე საუბარს დაეთმობა BMG-TV-ს ხამის ეთერი, რადგან სწორედ ეს თემა შეარჩია თელარა გელანტი ამ დღევანდელი წერტილისთვის. BMG-ის მთავარი რედაქტორის კითხვებს დღეს კომპანია Green Solutions-ის მფლობელი ბიზნესმენი რომან ჩხენკელი უპასუხებს. აგროკომპანია Green Solutions-ი, რომელიც ლაგოდეხში 70 ჰექტარზე გაშენებულ ხილის ბაღებს ფლობს, ინვესტორების ძებნაშია. რას თავაზობს მომავალ პარტნიორებს Green Solutions-ი და რა შემთხვევაში ღირს საქართველოს სოფლის მეურნეობაში ინვესტირება? როგორ იყენებს კომპანია აგროტექნოლოგიებს და როგორ ამცირებს ბიზნეს რისკებს ერთ-ერთ ყველაზე რისკიან სფეროში? დღეს საღამოს 10-ის ნახევარზე Green Solutions-ის მფლობელი ბიზნესმენი რომან ჩხენკელი წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად. გარეთ მართალია ზაფხულია, მაგრამ ქართულ ბიზნესში და ეკონომიკაში სიახლეები მაინც უხვად გვაქვს. დღეს პარასკევია და მიმდინარე კვირის მთავარ სიახლეებს საქმიან საღამოში BMG-ის მთავარი რედაქტორის მოადგილესთან, შოთა ტყეშელაშვილთან მიმოვიხილავთ. შოთა, სალამი, მადლობა შენ დროისთვის. გამარჯობა. მოკლედ, დავიწყოთ საუბარი ინფლაციის მაჩვენებლებით, რომლებიც მიმდინარე კვირის განმავლობაში გამოქვეყნდა. როგორც ვიცი, დაჩქარდა ინფლაცია. რა იყო ძირითადი საქონელი, რომელიც გაზრდა, რა იყო რაც გაიარეთ? დიახ, გამოქვეყნდა ივნისისთვის ინფლაციის ანგარიში, რომლიდანაც გავიგეთ, რომ ინფლაციური მაჩვენებლები ქვეყანაში საკმაოდ გაზრდილი არის. ეს დაახლოებით ერთწლიანი ინფლაციის შემცირების შემდეგ დაახლოებით 1%-ზე ნაკლები იყო მთელი წლის განმავლობაში, მთელი ბოლო 12 თვის განმავლობაში ინფლაცია. ახლა კი უკვე 2.2%-ს მიაღწია ინფლაციამ და საქსტატის ანგარიშის თანახმად ორი ძირითადი მდგენელი არის, რაც ამჟამად ინფლაციის გაძვირებას, ინფლაციის ზრდას იწვევს. ეს არის საწვავის ფასების მატება და სურსათის გაძვირება. უფრო მკვეთრად შესამჩნევი არის საწვავის გაძვირება, რადგანაც ბენზინის და დიზელის საწვავი დაახლოებით 30%-ით არის წლიურად გაზრდილი, რაც მთლიანად ტრანსპორტის ქვეჯგუფში 11%-ით იწვევს ფასების მატებას, ხოლო სურსათის ჯგუფში 1.9%-იანი მატება არის. თუმცა არსებობს გარკვეული სასურსათო საქონელი, მაგალითად ზეთი თუ სხვა ძირითადი სამომხმარებლო სასურსათო ჯგუფები, რომლებსაც ფასი არ არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, მაგრამ არის გარკვეული პროდუქტები, სადაც შედარებით უფრო მაღალი ფასების მატება შეიმჩნევა და მთლიანობაში აღნიშნული ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ ინფლაცია თანდათანობით იზრდება ქვეყანაში და სხვადასხვა პროგნოზით მან შეიძლება 3-4%-ს გადააჭარბოს. თუმცა ამჟამად არსებული 2.2%-ი ეროვნული ბანკის სამიზნე 3%-იან მაჩვენებელზე ნაკლები არის. თუმცა თუ დაფიქსირდა, დავამატებ, თუ დაფიქსირდა უფრო მაღალი ინფლაცია წლების განმავლობაში, შეიძლება რეფინანსირების განაკვეთის შემცირებაც ნაკლებად ვიხილოთ, ხომ ასე? დიახ, და დაპირებული არის ის, რომ
ეროვნული ბანკის ძირითადი პროგნოზით შეიძლება ვიხილოთ წელს 0.25%-ით რეფინანსირების განაკვეთის კლება წლის მეორე ნახევარში და წლის ბოლოს და ასევე რეფინანსირების განაკვეთის კლება მომდევნო წლის დასაწყისიდან და შეიძლება ამან გარკვეული ცვლილებები მოახდინოს თუკი გარკვეული მატება დაფიქსირდება ინფლაციის მიმართულებით ქვეყანაში. შოთა დღეს ასევე გამოქვეყნდა განახლებული სტატისტიკა სავალუტო რეზერვებთან დაკავშირებით. რა ვითარებაა, როგორი ტენდენციები იკვეთება ამ მიმართულებით? დიახ, არსებული მდგომარეობით საქართველოს სავალუტო რეზერვების მოცულობა არის 4.580 მილიარდი დოლარი და წინა თვესთან შედარებით, მაისთან შედარებით ივნისში სავალუტო რეზერვების მოცულობა 19 მილიონი დოლარით არის შემცირებული, თუმცა მაისში უფრო დიდი კლება დაფიქსირდა, რაც იყო 212 მილიონიანი კლება. უშუალოდ ივნისში კლების ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორი იყო ის, რომ ეროვნულმა ბანკმა ინტერვენცია მოახდინა, სავალუტო ინტერვენცია და 60 მილიონი დოლარი გაყიდა. ხოლო რეზერვების მატების მიმართულებით, ანუ მთლიანად იმდენად არ შემცირდა, მთლიანად 60 მილიონით არ იყო კლება. მატებაზე მოქმედებს ის სასხები, რომლებსაც საქართველოს მთავრობა იღებს უცხოელი დონორების, საერთაშორისო დონორებისგან. შესაბამისად, ამ ორი ფაქტორის ჯამმა განაპირობა ის, რომ მთლიანობაში სავალუტო რეზერვები უფრო მეტად შემცირდა, ვიდრე გაიზარდა და მთლიანად 2024 წლის პირველ ნახევარში 400 მილიონ დოლარზე მეტად არის შემცირებული სავალუტო რეზერვები და საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებით საქართველომ უნდა იზრუნოს იმაზე, რომ რეზერვების მოცულობა გაიზარდოს, რადგან არსებული მაჩვენებელი ადეკვატურობის დონეს ჩამოუვარდება. შოთა, ასევე საინტერესო სიახლე იყო მიმდინარე კვირას ქვეყანაში არსებულ ერთ-ერთ ყველაზე დიდ საინვესტიციო ფონდთან დაკავშირებით, რომელიც თავისი არსით ბიძინა ივანიშვილთანაა დაკავშირებული. რა ცვლილებებია ამ ფონდში და ზოგადად ვინ ხელმძღვანელებს მას მომავალში? დიახ, გასულ კვირაში ცნობილი გახდა, რომ შეიცვალა ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული თანაინვესტირების ფონდის გენერალური დირექტორი. ამ ფონდს 2019 წლის გაზაფხულიდან ცოტნე ებრალიძე ხელმძღვანელობდა, ხოლო ახლა მას დავით გალუაშვილი ჩაანაცვლებს. ეს ფონდი არის ერთ-ერთი უმსხვილესი კერძო საინვესტიციო ფონდი საქართველოში, რომლის გაცხადებული კაპიტალიც თავდაპირველად 6 მილიარდ დოლარამდე იყო, ხოლო მას არაერთი მსხვილი პროექტი აქვს განხორციელებული, ძირითადად უძრავი ქონების მიმართულებით, ასევე ენერგეტიკის მიმართულებითაც და ჩვენ როგორც დავით ებრალიძე, ცოტნე ებრალიძეს ასევე თავად თანაინვესტირების ფონდს გავგზავნეთ კითხვები მენეჯმენტის ცვლილებასთან დაკავშირებით თუ თავად ფონდის საინვესტიციო აქტივობებთან მიმართებით და მათგან პასუხს მიღებისთანავე გავაცნობთ ჩვენს კითხვას. ჩოთა, დიდი მადლობა. ძალიან დატვირთული იყო კვლავაც ეს კვირა, მიუხედავად იმისა, რომ ივლისია, უკვე შეგულებების პერიოდი გარკვეულწილად დაიწყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, სიახლეები მაინც არის. დიდი მადლობა ცენტრისი ჩართვისთვის. ახლა კი ვნახოთ ახალი ამბების მოკლე დაიჯესტი, რომლის შემდეგ პირდაპირ ეთერში დაუბრუნდებით და მოგიყვებით, თუ რა ხდება მსოფლიოში. ბიძინა ივანიშვილის კრიპტოვალუტის მითვისებაში ბრალდებული თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი ბაჩიაშვილის საქმის არსებითი განხილვა დაწყებული არ არის. ინფორმაცია BMG 3-ის შესახებ ბაჩიაშვილის ადვოკატმა ლევან მახარაშვილმა დაუდასტურა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მესამე და მეხუთე კორპუსებში სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. როგორც თესე უიტყობინება, ახალ 2024-25 სასწავლო წელს უნივერსიტეტი განახლებული ინფრასტრუქტურით ჩახდება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, საავტომობილო გზების დეპარტამენტი მთავრობის განკარგულებით საჩხერისა და ხარაგაულის მუნიციპალიტეტებში სოფელ ლიჩიდან სოფელ ნადაბურამდე ადგილობრივი მნიშვნელობის საავტომობილო გზის რეაბილიტაციის სამუშაოებს ახორციელებს. რეაბილიტაცია 9.870 მილიონ ლარი ჯდება. საქართველოში კიტრის იმპორტი გაიზარდა. საქტატის მონაცემებით მიმდინარე წლის პირველ 5 თვეში ქვეყანაში 4.800.000 დოლარის ღირებულების 9.794 ტონა კიტრი შემოვიტანით. გაერთიანებული სამეფო უდიდესი პოლიტიკური ცვლილების წინაშე დგას. ქვეყანაში ჩატარებულ ვადამდელ არჩევნებში კონსერვატიული პარტია 14-წლიანი მმართველობის შემდეგ დამარცხდა. მის ნაცვლად არჩევნებში გაიმარჯვა ლეიბორისტულმა პარტიამ, რომელიც თემთა პალატაში 650 ადგილიდან 410 მანდატს დაიკავებს. საპირწონედ ამისა, კონსერვატორები 131 ადგილს დაჟერდებიან, რაც ამ პოლიტიკური პარტიის არსებობის ისტორიაში დაფიქსირებული ყველაზე ცუდი შედეგია.
საერთაშორისო ექსპერტები ლეიბორისტების გამარჯვებას საზოგადოებაში მართველი ძალის მიმართ არსებულ ნეგატიურ განწყობას მიაწერენ, რაც რიგი ფაქტორებითაა განპირობებული. მათ შორის შენელებული ეკონომიკური ზრდით, მაღალი ინფლაციით, გაზურებული კრედიტით, საჯარო სკანდალებით და მინისტრების ხშირი ცვლილებებით. შეიძლება ითქვას, რომ ბრიტანელები კონსერვატორების 14 წლიანი მართლობით დაიღალნენ და ხელისუფლებაში მათ ყოფნას წერტილი დაუსვეს. ცხადია, საპარლამენტო უმრავლესობის ცვლილებასთან ერთად ბრიტანეთში იცვლება მთავრობის მეთაურიც. მოქმედი პრემიერ-მინისტრი რიში სუნაკი თანამდებობას დათმობს და მის ადგილს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი სერ კირ სტარმერი დაიკავებს. სტარმერი 61 წლის ინგლისელი იურისტია და თანაც პოლიტიკოსი, რომელსაც შთამბეჭდავი პროფესიული კარიერა აქვს. კრიმინალური სამართლის დარგში გაწეული სამსახურისა და ღვაწლისთვის მას ბრიტანეთის მონარქის მხრიდან რაინდის წოდებაც კი აქვს მინიჭებული. 2020 წლიდან ის ლეიბორისტული პარტიის ლიდერია, ხოლო 2015 წლიდან მოყოლებული ის ბრიტანეთის პარლამენტში იკავებს ადგილს. გარდა ამისა, 2008-დან 2013 წლამდე პერიოდში ის სახელმწიფო პროკურატურის ხელმძღვანელი იყო, რაც ბრიტანეთში ერთ-ერთ უმაღლეს საჯარო თანამდებობად ითვლება. სტარმერს აღმასრულებელ ხელისუფლებაში მუშაობის გამოცდილებაც აქვს. 2015 წელს ის ქვეყნის ოპოზიციამ ჩრდილოვან მინისტრად აირჩია, ანუ მოქმედი მინისტრის ერთგვარ მოადგილედ, რომელიც ოპოზიციის მიერაა დანიშნული და მთავრობის საქმიანობას კრიტიკული პერსპექტივიდან აფასებს, რაც ბრიტანული დემოკრატიული ტრადიციის ნაწილია. აღსანიშნავია, რომ სტარმერი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის იდეას ეწინააღმდეგებოდა, თუმცა ლეიბორისტული პარტიის ამორჩეულთა დიდი ნაწილი ამ ინიციატივის მომხრე იყო, ამიტომ საბოლოო ჯამში პარტიამ ბრექსიტის საკითხთან დაკავშირებით ნეიტრალიტეტი შეინარჩუნა და მოსახლეობის პოზიციას მიენდო. რაც შეეხება სტარმერის წარმოშობას და განათლებას. როგორც ის თავად აღნიშნავს, მისი ოჯახი საშუალოზე დაბალი ეკონომიკური ფენიდან იყო, რადგან მათ არც კომფორტული ცხოვრება ჰქონდათ, არც ფუფუნების საგნები და არც მოგზაურობისა თუ დასვენების საშუალება. როგორც ის ამბობს, მან კარგად იცის ის სირთულე, რომელიც ეკონომიკურ სიდუხჭირესთან არის დაკავშირებული. სწორედ ამიტომ მან პოლიტიკაში მოსვლა და ქვეყანაში სიღარიბის პრობლემის მოგვარება დაისახა მიზნად. სტარმერი თავისი ოჯახიდან პირველი წევრი იყო, რომელსაც უნივერსიტეტში ჩაბარების საშუალება მიეცა. მისი აკადემიური ცხოვრება რეიგეიტის სკოლიდან დაიწყო, რომლის დამთავრების შემდეგ მან ლიდსის უნივერსიტეტში სამართლის ფაკულტეტზე ჩააბარა. საბოლოო აკადემიური ხარისხი კი მან ოქსფორდის უნივერსიტეტში მიიღო 1986 წელს. სიდუხჭირის მიუხედავად სტარმერმა ნამდვილად მოახერხა ცხოვრების განმავლობაში წარმატების მიღწევა. მისი ოჯახი ამჟამად დაახლოებით 10 მილიონი დოლარის ქონებას ფლობს, რაც კარიერიდან დაგროვილ შემოსავალს, უძრავ ქონებას და სხვა აქტივებს აერთიანებს. სტარმერის პოლიტიკურ ხედვას რაც შეეხება, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ლეიბორისტული პარტიის ლიდერი პრობლემას მემარცხენეობაში ხედავს, რაც ბრიტანული პოლიტიკისთვის ნამდვილად ახალია. წლების განმავლობაში სტარმერი ცდილობდა, რომ პარტია გაესუფთავებინა ისეთი პოლიტიკოსებისგან, რომლებიც მკვეთრად პოპულისტურ, სოციალისტურ და მემარცხენე იდეებზე ჯიუტად იდგნენ. სტარმერის ლიდერობის პერიოდში ლეიბორისტური პარტია მემარცხენე გაერთიანებიდან შედარებით ცენტრისტულ ძალად ჩამოყალიბდა, რასაც ლეიბორისტების ნაწილი მწვავე კრიტიკით შეხვდა, თუმცა სტარმერი ამტკიცებდა, რომ მისი ხედვა უფრო მეტ წარმატებას მოუტანდა პარტიას, ვიდრე იმ ტრადიციების მიყოლა, რომელსაც 14 წლის განმავლობაში შედეგი რეალურად არ გამოუღია. შედეგად, სტარმერმა არაერთ დაპირებაზე თქვა უარი, მათ შორის იმაზე, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პარტია გადასახადებს გაზრდიდა. უნივერსიტეტებში სწავლის გადასახადს საერთოდ გააუქმებდა და საჯარო უწყებების დიდ ნაწილს სახელმწიფო საკუთრებაში გადაიყვანდა. გარდა ამისა, მან უკან წაიღო დაპირება, რომ ლეიბორისტული პარტია გარემოს დაცვის პოლიტიკაში ყოველწლიურად 25 მილიარდი დოლარის ინვესტიციას ჩადებდა, რასაც მოსახლეობის დიდი ნაწილი მხარს ისედაც დიდად არ უჭერდა. კრიტიკოსთა ნაწილი სტარმერს ლეიბორისტული პარტიის შინაარსისგან დაცლაში და სოციალისტური ღირებულებების გათელვაში ადანაშაულებს. კონსერვატორები კი მას პოპულისტს უწოდებენ, რომელიც მხოლოდ იმას ამბობს, რასაც იმ მომენტში
მისთვის ხელსაყრელი ვითარება ქმნის და ამით მოსახლეობა შეცდომაში შეჰყავს. საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით სტარვერი აცხადებს, რომ მას ამერიკის პრეზიდენტ ჯო ბაიდენთან ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს. ასევე ის პირობას დებს, რომ ბრიტანეთი ნატოს ძლიერ წევრად დარჩება და უკრაინის დახმარებას მომავალშიც გააგრძელებს. საბოლოო ჯამში, თამამად შეიძლება ითქვას, რომ დიდი ბრიტანეთის ცხოვრებაში ახალი პოლიტიკური ეპოქა დაიწყო. მისათავეში კი ისეთი ადამიანი დგას, რომელსაც რადიკალური სულებების და თამამი ნაბიჯების გადადგმის არ ეშინია. გაერთიანებული სამეფო ერთ-ერთია იმ ქვეყანთაგან, სადაც წელს გაიმართა არჩევნები, ვიცით ჩვენ რომ მანამდე რუსეთში იყო არჩევნები, მაგრამ ოქტომბერში საქართველოში გაიმართება, მოგვიანებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, მოკლედ წლევანდელი წელი ერთ-ერთი ყველაზე დახუნზულია ამ მიმართულებით. ასევე არჩევნები არა, მაგრამ ერთგვარი ცვლილება განიცადა ევროკავშირმა, რადგან ევროპული საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა 6-ით გახდა უნგრეთი. უნგრეთს აქვს საკუთარი პოლიტიკური შეხედულებები, უნგრეთის პრემიერს კი ვიქტორ ორბანს ჰყავს საკუთარი კავშირები, მოკავშირეები და ადამიანები, რომლებსაც ის ენდობა ან რომელთა აზრს ის იზიარებს. როგორც წესი, მრავალი წლის განმავლობაში ითვლებოდა, რომ ვიქტორ ორბანის ერთ-ერთი მოკავშირე იყო ვლადიმერ პუტინი, ცხადი არა პირდაპირ, რადგან ევროკავშირი პირდაპირ მოკავშირე ვერ იქნება, ცხადია რუსეთის ფედერაციისა, მაგრამ მათ ამბობდნენ, რომ ძალიან კარგი მჭიდრო, შეიძლება ითქვას, მეგობრული ურთიერთობებიც აქვთ. მოკლედ, მას შემდეგ, რაც ახალი რეგალია მიიღო ვიქტორ ორბანმა და გახდა ევროპული საბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ის ჩავიდა რუსეთის ფედერაციაში ოფიციალური ვიზიტით მოსკოვში, სადაც შეხვდა ვლადიმერ პუტინს. ცოტა ხნით ადრე, რამდენიმე დღით ადრე, ის იმყოფებოდა ასევე კიევში, სადაც შეხვდა უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის. იქაც, ისევე როგორც მოსკოვში, ძირითადი თემა იყო რუსეთ-უკრაინის ომი. უკრაინაში ყოფნისას ვიქტორ ორბანმა მოიხილა ის გეგმა, რომელიც ზელენსკის აქვს, და ასევე როგორც ითქვა იმ დროს ზელენსკის მოხსენა იმ გეგმის შესახებ, რომელიც ვლადიმერ პუტინსაც აქვს. დღეს ძირითადად ეს ორი გეგმა არის, ან ორ გეგმაზე არის საუბარი და სავარაუდოდ მზადდება ახალი გეგმა დონალდ ტრამპის მიერ, რომელსაც სურს, რომ თუ არჩევნებში გაიმარჯვა, ერთ დღეში დაასრულოს ომი. ესეც ცხადია, თავისებური გეგმა ჯერდება ამას, რადგან დღევანდელი მოცემულობით ეს უბრალოდ შეუძლებელია, ძალიან ალალები თუ ვიქნებით. რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან საუბარიც ცხადია დაეთმო რუსეთ-უკრაინის ომს, რომელიც გარდა იმისა, რომ ორი ქვეყანა არის ჩართული და ძალიან დიდი ადამიანური დანაკარგია, ძალიან დიდი ეკონომიკური დანაკარგიც არის მთელი მსოფლიოსთვის, მათ შორის ევროპისთვის, რომელიც ესაზღვრება მთელ ამ კონფლიქტს და საბოლოო ჯამში ძალიან დიდხნიანი მშვიდობის შემდეგ დაისადგურა ომმა ევროპაში, რაც ცხადია არავის არაწყობს. მაგრამ ვიქტორ ორბანისთვის ეს ვიზიტი არის სხვაგვარად უფრო მნიშვნელოვანიც, რადგან უნგრეთი არ არის არანაირი გაგებით ევროკავშირის წამყვანი ქვეყანა, არც პოლიტიკურად, არც ეკონომიკურად, მაგრამ უნგრეთს აქვს ის უფლება, რომელიც აქვს ნებისმიერ სხვა ქვეყანას, რომელიც არის ევროკავშირის წევრი, მათ შორის მალტას, რომელიც მაგალითად მოგყვავს, რადგან არის ძალიან მცირე ზომის სახელმწიფო, რადგან ევროპის საბჭოში ყველას, ევროპულ საბჭოში ყველას აქვს თანაბარი ხმის მისემის უფლება და შესაბამისად ძალიან ბევრი რამით ვაჭრობს ხოლმე, როგორც წესი, ვიქტორ ორბანი, როცა არ უნდა, რომ თლათ პროევროპული პოზიცია დაიჭიროს და საკუთარ ქვეყანას ამით გარკვეული ლად პოლიტიკურ სარგებელი მოიტანოს. შესაბამისად, პუტინთან შეხვედრა რუსეთში ჩასვლა, ესეც გარკვეულ წილად არის მთელი ამ პოლიტიკური ვაჭრობის ნაწილი და თან იმას ამტკიცებს ვიქტორ ორბანი ასე, რომ ის ძალიან მაღალი რანგის პოლიტიკოსია, რადგან ომის დროს მით უმეტეს რუსეთში ჩასვლაზე და რუსეთის პრეზიდენტთან კომუნიკაციაზე ძალიან ბევრი ლიდერი ამბობს უარს, მაგრამ ვიქტორ ორბანის შემთხვევაში ეს ასე ნამდვილად არ არის. ნახოთ რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს ან ეს ვიზიტი, ან ის ვიზიტი, რომელიც მან კიევში განა ხორციელა. ევროკავშირთან დაკავშირებით კიდევ ერთი საინტერესო სიახლე გვაქვს და ეს უკავშირდება ევროკავშირის ერთ-ერთ მეტოქე სახელმწიფოს, ეს არის, რა თქმა უნდა, ჩინეთი, რომლის წინააღმდეგ ევროკავშირმა უკვე ოფიციალურად დააწესა ტარიფები. ეს არის სანქციის ერთ-ერთი ფორმა, რაც ითვალისწინებს დამატებით გადასახადს იმპორტირებულ საქონელზე. ამ შემთხვევაში საუბარია ელექტრომობილებზე, რომლებიც ჩინეთში არის წარმოებული. ეს ელექტრომობილები კი შესაძლოა იყოს წარმოებული ევროპული კომპანიების მხრიდანაც კი, და მათ შორის ამ სანქციების ვიწრო გაგებაში აღმოჩნდნენ MG და Volvo-ც კი, რომლებიც მოგეხსენებათ თავიანთ ელექტრომობილებს აწარმოებენ სწორედ ჩინეთში და შემდეგ მათ იმპორტირებას ახდენენ ევროკავშირის ბაზარზე. თავად განსაზღვრული, ასე ვთქვათ, ტარიფის მოცულობა იწყება 17.5%-დან დაახლოებით და კატეგორიისა და წარმოშობის და მფლობელობის სტრუქტურის მიხედვით ადის
თუმცა სხვა მიზეზებიც აქვს ჩინური ავტომობილების დომინაციას მსოფლიოში და ერთ-ერთი ფასის გარდა არის მრავალფეროვნება მოდელებისა, რომლითაც გამორჩევა ფაქტობრივად ნებისმიერი ჩინური კომპანია. BYD ავიღოთ მაგალითად, რომელიც აწარმოებს როგორც 10000 დოლარიან ავტომობილს, ასევე აწარმოებს 240000 დოლარიან ავტომობილს, რომელიც არის სუპერკარი და თან ხტუნავს კიდევაც, რაც ძალიან ცოტა ავტომობილია. უცნაური ტექნოლოგია და ძალიან ცოტა ავტომობილს და ცოტა ავტომწარმოებელს შეუძლია დაიკვეხოს ასეთ ტექნოლოგიად, რაც ხადია არცერთი ავტომობილის ფუნდამენტური ღირებულება არ არის, მაგრამ ის ამტკიცებს, რომ ჩინურ კომპანიებს შეუძლია ძალიან კარგი დაკიდების სისტემა გააკეთონ, რაც ასევე მათ შორის სპორტული მანქანების შემთხვევაში არის ძალიან დიდი პლუსი. მაგრამ BYD მარტო არ არის, ჩინეთში ძალიან ბევრი ასობით კომპანია არის, რომელიც ელექტრომობილებს აწარმოებს, ძალიან ყველა ახალი ემატება. კი, რადგან სწორედ ამ დაფინანსების სისტემის გამო ძალიან ბევრი მათგანი საქართველოში არის ხელმისაწვდომი, მაგრამ ერთ-ერთი საინტერესო ბრენდი, რომელიც ბოლო პერიოდში გამოჩნდა, არის Xiaomi, რომელიც ცნობილი არის ძირითადად ტელეფონებით, მაგრამ ასევე მცირე საყოფაცხოვრებო ტექნიკის წარმოებით, მაგრამ არც მეტი არც ნაკლები Porsche-ს ნაირი მანქანის გაკეთება მოინდომეს Xiaomi-ში. თავიდან პრეზენტაციის დროს როგორც ითქვა და როგორც ჩანდა, ეს ავტომობილი მართლაც შტაბ-შტაბი იყო, მაგრამ მოგვიანებით ეს რაივები გამოჩნდა და რეალურად გამოჩნდა, რაც არის ეს ავტომობილი და რეალურად ავტომობილი არც არის და კანჯეტია პრობლემა. კი, რომელიც პირდაპირი გაგებით მოძრაობისას იშლება, ასე რომ ეს არ არის დღეს წარმოსადგენი ტექნოლოგია, მაგრამ გამდინარე იქიდან, რომ Xiaomi ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩინური კომპანიაა, არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ სწორედ ამ კომპანიის გავლით უნდა შეძლოს დომინაცია მომავალში უკვე ჩინეთმა. ხო, აქვე ჩინეთის დომინაციაზე ორიოდეს ეთყოდნენ დავამატოთ, მას ძირითადად განაპირობებს ის სახელმწიფო სუბსიდიები, რომელსაც სახელმწიფო უწესებს იმ კომპანიებს, რომლებიც ჩინეთში ოპერირებენ და შესაბამისად აწარმოებენ ელექტრომობილებს. ამიტომაც ევროკავშირის სანქციები და ამერიკის სანქციები ერთგვარად არის მიზანი მიმართული იმისაკენ, რომ შეიქმნას სამართლიანობა ბაზარზე და საბოლოო ჯამში ფასების სტაბილურობა შეიქმნას როგორც ამერიკულ და ევროპულ წარმოებლებს, ასევე ჩინურ წარმოებლებს შორისაც. დროა გადავინაცოთ ჩვენი გადაცემის შემდეგ სეგმენტზე, რაც უკავშირდება დღის რიცხვს და ის ეხება ერთ ძალიან უცნაურ და თანაც წარმატებულ და თანაც წარუმატებელ პროექტს, რომელმაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთგვარად მიაღწია ძალიან დიდ რიცხვებს, მაგრამ საბოლოო ჯამში კომერციულად გაუმართლებელი აღმოჩნდა. ეს არის ახალი სოციალური ქსელი, რომლის შესახებაც ახლა დღის რიცხვის ფორმატში ვისაუბრებთ. მარკ ზუკერბერგის მიერ შექმნილ ახალ სოციალურ ქსელს Threads ამჟამად 75 მილიონი მოხმარებელი ჰყავს, რაც ამ აპლიკაციის არსებობის ისტორიაში დაფიქსირებული რეკორდული მაჩვენებელია. მოხმარებლების საერთო რაოდენობის ზრდის მიუხედავად, გასათვალისწინებელია ის მოცემულობა, რომ Threads ბაზარზე უკვე ერთი წელია წარმოდგენილი, ხოლო ამ 75 მილიონიდან დაახლოებით 150 მილიონი მოხმარებლის დაგროვება პლატფორმამ დებიუტიდან პირველ თვეში შეძლო, ანუ მთელი წლის განმავლობაში აპლიკაციის პოპულარობა ფაქტობრივად არ გაზრდილა. ამ შედეგის გათვალისწინებით Threads-ი თამამად შეიძლება ჩაითვალოს Meta-ს ერთ-ერთ ყველაზე წარუმატებელ პროექტად. Threads-ის მიმართ საზოგადოების ინტერესის შემცირება რიგი ფაქტორებითაა განპირობებული, თუმცა მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი აპლიკაციის სიმარტივე და შეზღუდული ფუნქციონალია. გარდა ამისა, ცნობილი სახეები, ათლეტები და პოლიტიკოსები ისევ Twitter-ის, ანუ X-ის გამოყენებას აგრძელებენ, ეს კი Threads-ის რეპუტაციაზე, რა თქმა უნდა, ნეგატიურად აისახება. მენეჯერებთან ბოლო შეხვედრის ეს სხვადასხვა მარკ ზუკერბერგმა მეტას გუნდს განუცხადა, რომ Threads-ის განვითარების პროცესი უნდა გაგრძელდეს და აპლიკაციას ახალი ფუნქციონალიც დაემატოს, რათა მოხმარებლებმა სოციალური ქსელის გამოყენება აქტიურად დაიწყონ.
Карда амиса, Цукерберги მოითხოვს, რომ Facebook-ის, Instagram-ისა და Threads-ის სისტემებში რაც შეიძლება სწრაფად ჩაინერგოს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც აპლიკაციების ეფექტიანობას უფრო მეტად გაზრდის. აღსანიშნავია, რომ Threads-მა 100 მილიონი მოხმარებლის დაგროვება დებიუტიდან 5 დღეში შეძლო, რაც რეკორდული მაჩვენებელია. თუმცა, როგორც ჩანს, ახლა უკვე სოციალური ქსელი არანაკლებ თვალისმომჭრელი ტემპით კარგავს პოპულარობას. აი ასეთი იყო დღევანდელი დღის რიცხვი და გადაცემა ჩვენ მომდენო კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების ანონსით ვაგრძელებთ. მომავალ კვირას ინვესტორების ყურადღების ცენტრში ამერიკის შეერთებული შტატები იქნება, რომლის სტატისტიკის ეროვნული სამსახური ინფლაციასთან დაკავშირებით განახლებულ მონაცემებს წარმოადგენს. სავარაუდოდ, წლიური ინფლაციის დონე 3.1%-ამდე იქნება შემცირებული, ხოლო საბაზისო ინფლაცია 3.4%-ის ფარგლებში იქნება. გარდა ამისა, მომავალ კვირას ამერიკის ფედერალური რეზერვის ხელმძღვანელი ჯერომ პაუელი სიტყვით გამოვა და საზოგადოებას ფედის მოლოდინებს გააცნობს, რასაც საფონდო ბირჟისათვის უდიდესი მნიშვნელობა ბაქს. ამერიკასთან დაკავშირებით მთავარი სიახლე მომავალ კვირას სწორედ საფონდო ბირჟაზე იქნება დამოკიდებული, რადგან უმსხვილესმა ბანკებმა კვარტალური შედეგები უნდა წარმოადგინონ. მათ შორის იქნებიან, რა თქმა უნდა, JP Morgan, Wells Fargo, Citigroup და აგრეთვე Bank of New York. თუკი ზემოხსენებული კომპანიები დამაკმაყოფილებელ კვარტალურ შედეგებს დააფიქსირებენ, მაშინ ამერიკული საფონდო ბირჟა ზრდას გააგრძელებს და სავარაუდოდ ახალ რეკორდულ ნიშნულსაც მიაღწევს. გარდა ამისა, მომავალი კვირა განსაკუთრებით დატვირთული იქნება ჩინეთისთვის, რომელიც მიმდინარე წლის მეორე კვარტლის ეკონომიკური ზრდის მონაცემებს წარმოადგენს. სავარაუდოდ, ფინანსი და პროდუქტის მოცულობა წლიურად 5%-ით იქნება გაზრდილი. ასევე შევიტყობთ ინდუსტრიული წარმოების უძრავი ქონების და დასაქმების განახლებულ შედეგებს. რაც მთავარია მომავალ კვირას, გავეცნობთ უახლეს ინფლაციურ სტატისტიკას ჩინეთთან მიმართებით, რომელიც სავარაუდოდ 0.3%-ის ფარგლებში იქნება. აღსანიშნავია, რომ ინფლაციასთან დაკავშირებით განახლებულ მონაცემებს რუსეთის ფედერაციაც წარმოადგენს, სადაც მოსალოდნელია, რომ ინფლაცია 8.9% იქნება. აგრეთვე, მომავალ კვირას ნავთობის მიწოდებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას ოპეკის წევრი სახელმწიფოებიც მიიღებენ, რასაც გლობალურ ენერგეტიკულ ბაზარზე, რა თქმა უნდა, უდიდესი გავლენა ექნება. აი ესეთი იყო 5 ივლისის საქმიანი საღამო ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ გეულდებათ თელარა გელანტია საავტორო გადაცემა წერტილი. საქმიანი საღამოს გუნდი პირდაპირ ეთერში მუშაობას ორ შაბათიდან შევუდგებით, მანამდე კი შაბათ კვირას სხვა გადაცემები გელით. კვირას დილით ინგლისურ ენაზე ჩეკპოინტი გაბა, რომელსაც ტრადიციულად ელენე კვანჯელაშვილი გაუძღვება. კვირა საღამოს კი BMG TV-ზე გიორგი ისაკაძის საავტორო გადაცემა ბიზნესის კვირეული გავა, რომელშიც ის კვირის მთავარ მოვლენებს შეაჯამებს. ასეთი იყო სამუშაო კვირა, ჩვენ კი ორ შაბათამდე გემჯდობებით. მომავალ შეხვედრამდე.